აი, როგორ მომჭერი თავი ხალხთან, აჰა? რას ლაპარაკობ ხარ? რა ხალხთან მოგჭერი თავი? მე არა მანამდეც ამჭერიდი, მაგრამ ეხლა სახალხოდ მომჭერი. არა მიგიანე იქ რო იფული რა საქმე? ამიტომაც იქნებოდა. არა, მიგრები ჩვენა. წესი რა მოიგეს გაგიფინეთ ჩვენი ქალი ჩემი ვითა. ნუ სულ გავგალო ეგრე. ამი პარნიკი არ მენახოს და გადამწვარი მენახოს თუ არ მენახოს მეთქი გეუბნები. ვაიმე! რო არა. ვაიმე. რა ამბავია ბიჭო? ისინი დაგჭირდებათ. ასო უმროს ჯარი მეორე არ მისროლია რაში უნდა დამჭირდეს ეს ქეისებს ვცვლით, მერე მე ვეესვრი ფეხებში, მაგენი უეჭველი გეიქცევიან, კაროჩე. ვაიმე ნანულა სად მინდა? ნანულას და თმილ ლოგიში მინდა მე. ვაიმე შენი შვილი მარტვილის მინდა გიორგი ეხლა რა. გეყოფა მეთქი ბიჭოც გადავედით. დავაი, გადავედით. აი მე დამცხა. რას აკეთებ ბიჭო? დამცხა ბიჭო. ბიჭო, მიხოთელავს კი. ბიჭო! ბიჭო! აჰ ბიჭო, ერა დაგვემართა, ჰა? აბა. რუხ მოგეერმა. ბიჭო. სანამ ის მოსულა, ესა დავმალოთ. რა ბიჭო, რას აფრიალებ შააგდე მაგდის ქვეშ. და ბიჭო, ესა? ეს საიდანა გაქვს შევირიშვინო მაიმუნო შენა? რავი, აბა სროლა რო ატყო და არ აქცევდნენ ყურადღებას, მივედი და მოვიპარე ისე, ვერ გაიგეს ვერაფერი, ხო? რა მოიპარე ბიჭო, რა დაიკაჩო? შენ არა, ეგ იკვირს ბიჭო, დაქოქილი მანქანიდან აკუმულატორი მოგპარე. სერიოზული პრობლემა. აი ეს არის სერიოზული. ხო, არა. რატო არ დამირეკეთ ბიჭო? რას ხედით? რატო არ დამირეკეთ? ბიჭო, რა ვიცი, იქ უცბად სროლა ატყდა რა. ხო, ეგრე. რას ნიშნავს? ხო, რა. ვინ გაისროლა პირველად? იმათ, ხო, იმათმა დაგვეშვე ფეხებში. და ქეისი სად არის ბიჭო? წაგართვეს? არა, რა წაგვართვეს? მირიქეთ. ორივე. რა ორივე ბიჭო? ორივე აქ არის. ხო. და ერთი კაცი კიდე დაგვიჭრეს. მაგათ? ხო, დაგვიჭრეს, ხო, რა კიდე დავატირე. ვინა? აი ისა, აი ის მოგილი რო იყო მეგრელი. რა ხო და საავადმყოფოშია ეხლა. საავადმყოფოშია, იქ დავტოვეთ, ხო. ეს რა გააკეთეთ ბიჭო? რა გავაკეთეთ? კაცი საავადმყოფოშია დაჭრილი. ეს ორივე ქეისი წამოიღეთ, დაბრიდავენ ბიჭო. ვინ? დაბრიდავენ თქვენ. ვინ ბიჭო? ბიჭო, წითელქუდები არის საშიში ხალხი დაბრიდავენ. ეს რა გააკეთეთ ბიჭო? ადექი წამოიღე ეს ქეისები, წამოდით. სამონტყოფოში კაცი მიუყვანეთ, იმას დაცვა. ხო, ხო. აი, გერ უმიყურებ ეგრე. ხო, ეგრე. დაბრიდავენ მეთქი, ბიჭო, საშიში ხალხი. ხო. ადი იქ, გამოდი. შედუპლე. ე რა დღეს ჩავარდით, ა? არსად წასაყვანი არ ახარ შენა. რა გინდა კაცო რა. მიხო, ყიყლიკოები რო შეუკვეთო, ექნებათ. აი ეს მაგიდა არ გადაგარტყა თავზე. კაი, ხო, კაი. აი ხო, არ უნდა მაგასა. რა, სულ ჩემი ბრალია ყველაფერი. რომელი პალატაა? 14. რა საგებია, გავდივარ. თავს როგორ გრძნობთ? ტკივილები მაქვს, მაგარი. არ ინერვიულოთ. მალე გაგივლით. აუ ის გაბიკეთე რა, დილით რომ გაბიკეთე. არა ბატონო, თქვენთვის არ შეიძლება ამდენი. გეღვეწები გაბიკეთე რა, აღარ შემიძლია. ამდენი არ შეიძლება. რა ქვია თქვენ სახელი? ლიზა. ლიზა, რა კარგი სახელი ქვია. მადლობა. ჩემ გოგოს ქვია კიშინიოვში. ლიზა? დიახ. ვა, გაბიკეთე რა ერთი რა. რა ხართ ეს მეგრელები? აა. ეხლა კარგად გახდებით. მოგვიანებით შემოგივლით, თუ რამეა აქ ვარ. დიდი მადლობა, დიდი მადლობა, შვილი, დიდი მადლობა. 11, 14, სადღა იქნება. მუგელ, ნუ გეშინია ძმო, მე არ დაგტოვებ შენ. გული ცუდს მიგრძნობს. ხო, რაზე? მიხოზე. მაშინ რათ არ გიგრძნობდა გული ცუდსა, ცულად რომ იხვებოდი. მაშინ რათ უნდა მეგრძნო ვითომ? გოგო, აი ეხლა რას აგამს და მაშინ კიდევ რას აგამდა, ჰა? აი ეს ულვაშები ხო აქ? აი ორი ამხელა რო გქონდა. აი ეს წვეტიანი ტუფლები რო ეცვა და ეს შლაქსი შარვალი კიდე. ხო, კიდე აი ჭიპამდე რო გქონდა ის საროჩკა კლეჩატი ჩახსნილი, ჰა? და ეს ბონიენის კაცი ხუჭუჭათამები რო ეყარა, რას აგამდა გოგო, ჰა? როგორ უხდებოდა გო? ფუ! აი მაშინვე უნდა მიმხვედრილიყავი, რომ შენა გემოვნება არა გქონდა. გახსოვს 7 წლისა რო იყავი, ა? წითელი კაბა რო გიყიდე, ისაო დაიწუნე, რაც მედაო ეს წითელიო, მწვანე უნდა გეყიდნაო, აი სტაფილოს ფერი ბანტითაო. მე რეებს ამბობ? აი მორთე ღრიალი და დაიწყე გორაობა იქა პოლზე. ხო, ძალიანაც კარგა. აბა რას აგამდა ისა, გალო საბჭოთა კავშირის დროშას ავგავდი იმაში. ვინმე, არ რეებზე მელაპარაკები, გალო, ჰა? ქმარი დავკარგე. მე რამდენეთა? არ დამითვლია. ნუ გეშინიან. რამდენჯერ დაიკარგა და გამოჩნდა. ხო, გამოჩნდება ისე ნასვამი, ნაჭამი, ნუ გეშინია, უნდა გიხაროდეს პირიქით, რომ ცოტა გვიან გამოჩნდეს, რომ კარგად დაისვენო, ცოტა ხანს დაისვენო მაინცა. პოლიციაში ხო არ დავრეგოთ, დედა? რას ამბობ, გოგო? იქნება კრიმინალშია გახვეული და უნდა დააჭერინო. რეებს ამბობ, გო? მიხოდა კრიმინალი? მე რას ამ ჯერაც არ მოხვედრილა. ეგა შემთხვევით იყო. არა, უნდა დავრეკო. არ დარეკო, გოგო, მიხოს გულისთვის არ აღირს იმ ხალხის შეწუხება. ხო. თანაცა კაცურში არ მოსულა. გინდა ეხლა კოლას დასაცინი გახადო და იცინოს მაგაზე და, ჰა? ნიტა გამოჩნდეს და იცინოს. ან ეკოლა სადაგდია? ალბათ ერთად არიან, მიხოსთან ერთად იქნება ეგა. არ ვიცი რა. წავალ გევემზადები მაშინ, აგე სადაც არის მზია მოვა, ვაგვიანებთ ციურისოში. უფ, მიხო. თქვენ რა გენაღვლებათ რა? წახვალთ და მე უნდა დავრჩე დავეგდო აქ მარტოკა, ხო? ვაიმე კაცო, კიდე არ მოთრეულა, ჰა? ვაიმე, მე რამდენად უნდა დავძებნო ეგ შობელ ძაღლი ეგა. ვაიმე კოლა რას გიზამ რომ მოხვალ, ჰა? ქალო, ვარგოდეს მაინც რაღაცაში, ჰა? წუხელა სად ეძინა? ვაიმე, სიზმარიც ეგეთი მძაფრსიუჟეტიანი ვნახე. ვითომა, კოლა გაკოჭილი ყამდათ. თვალები დაჭყეტილი ქონდა და პირდაპირითა ხერხამდნენ შუაზე. ნეტე პირდაპირი რას ნიშნავს ჰა სიზმარში? ვაიმე დავიჯერო სიზმრიდან გამომყვა. ე რისთვის იმალები? რა ჩაიდინე შეუბედურო შენ აჰა? ადექი! ან როდის მოხვედი რომ ვერ გავიგე კაცო? ან აქ რა ჩაძვერი ჰა? ადექი მეთქი! წუბათა ქალო, წუბათა ძებნაში ვარ, მეძე მე მეთქი კითხავი. მაინც უნდა დამიჭირო. შეუბედურო რა ჩაიდინე ჰა რო იმალები, რა ჩაიდინე? რაც საჭირო იყო ისა. ადექი მეთქი ბიჭო, აი ეგ უნდა ეგდო ხმელი ნასკივითა. დამაძინე მეთქი კითხარი კაცო რა. ბიჭო, გამოეთრიე მეთქი მაქედანა სანამ გამოგცოცხე. არ გამოვალ. არ გამოხვალ და ეგდე მანდა. აი ეხლა რო გადმოვიღებ გემრიელ აჯაფსანდალსა და ყიყლიკოებზე რო შევწვამ, მარომ რო იცის იგრე. რას ამბობ ქალო მართლა? არ შემომოწოდებ აქა ნამძინარევსა. აი რა ქენი ეხლა შენ ეგა? ძაღლო, ძაღლო. ძაღლის ხმა მესმის. ეგდე მანდა ვერაფერსაც ვერ მიიღებ. ხო დავეგდები. მე. სულ სათვალის ძებნაში როგორ უნდა ვიყო? შენა იქა ლექციის წასაკითხად მიდიხარ თუ ჩიხითმის საკეთებლათა გოგო? ო, მერე ქათამი როგორ უნდა გავდრუსო, ჰო? ა ხახვი როგორ უნდა დავჭრა? მჭირდება სათვალე იქა. ხო და აექადევს აი. წეღან რო დადი არ გახსოვს? და თუ იცოდი ვერ მითხარი, რაღაც მაწვალებ. მე რა ვიცი, იქნება მოგწონს ეს ძებნის პროცესი. მე მგონი შენ აქ სიამოვნებს დედა იმის ყურება ადამიანი რო წვალობს. როცა ადამიანი ღირსია, კი, სიამოვნებს. და რა დაგიშავე დედა? რა დაგიშავე აბა? უიმე, აი ეგრე მარტო რო გდივარ შულო, ეს დაშავება არ არის, მარა ჯანდაბა არის, ჰა, მითხარი. კარგი რა დედა, კარგი რა, კარგი ეხლა. აჰა, კი. გამარჯობა, ეთერა დეით. გოგო, მარო, რო გიპიპინებ, არ უნდა გამოხვიდე? აბა, გავიგე რამე ამის ყვირილში? მე გავიგე. და მერე რატო არ მითხარი თუ გაიგე? მე რამდენი ვინმე დააპიპინებს იქა და იმაიმუნებს, მე უნდა ვიდადო, ა? მე რა ვიცოდი რომ მზია აპიპინებდა. წამოდი რა მზია, დილიდან უკვე მამიშალა ნერვები ხო, გემზადე, მიდი. ვიმე ქმარი არ მოგდიოდეს სახლში და მე დამაბრალე ეგაცა ნერვების მოშლა, ხო? დაიცა გოგო. რაც ციურისოდან წავიდნენ, იმის მერე არ გამოჩენილა მიხო? არ მობრძანებულა, არა. არც ეგა, არც კოლა და არც კიდე მოგელა. არც მოგელა? მე სამიდან ერთი როგორ უცბად გაიგო? რაო ეთერა დეიდ, რას თქვი? არაფერი, აი ციურისოში არ დაგაგვიანდეთ მეთქი, შვილო. ჰო, მარო, წამო რა, გამოცვლაც ვერ მოვასწარი, იგრევ ჩქარობდი და წამო გამოვიცვალო და წავიდეთ. გოგო, არ გამოჩენილა? არა, ჭირი მაგათ. ჰა ბიჭო, ხო გახეთქია რა თქვი ეხლა სად იყავი და ვის ემალები კამა გებინე? მუხეთ ამჯერ აიქცევა. ბიჭო, მითხარი სად იყავი თორემა ვერ ეღირსები, ვერც ცხელ წვნიანსა, ვერც თეთრ პურცსა და ვერც თბილ ლოგისსა, გაიგე? აქამდე ხო რას ამბობ, არ მაკლებდი მაგ სამიდან არც ერთსა. სად ვიყავი და შავკევი სეირნობასა, ვიარე და რო ჩავედი თბილისში, აქ რა ჩემი ფეხები მინდა მეთქი და წამოვედი უკანა. ტყუილებშიც რო არა ვარ გიხარა რა. თქვი ბიჭო და აი იმ აჯაფსანდალს გაგიკეთებ მესამენაირსა. მოიცა რომელსა? წითელი და მწვანე ბულგარულიც რო არის? ჰო და იმ ყვითელსაც უზამ და იმასა რეჰანსა. ხო, მაშინ რა გეტყვი. მოკლედ დარეკა იმანა თბილისიდანა. მოდი აქა, მოდი, მოგე, ნუ ნეგნირულობ, მოდი გენაცვალე ფრთხილათა. შამუ, მოდი გენაცვალე. მოდი. აი ეგ დაჯე. ო ნანულ გამარჯობა გენაცვალე. რა ჭირს კაცო მაგას? დაჯე კაცო, დაიცა კაცო, მიდი შე წყალი დამალე ვინე მოუკვდი გავიფშე. აი ეგრე. გამაგებინეთ კაცო. აი დედას. ვაიმე. მოგელ როგორია საქმე? ქალო, თბილია ეს წყალი კაცო. კი, რავი, გამორთული მაქვს მაცივარი ცივა კაცო. ვერ ვთქვი კაცო, რაც აი ქვია ცივა. რა ჭირს კაცო ამას აღარ იტყვით? როგორ არ გითხრა კოლამ არაფერი? არა კაცო, არაფერი არ უთქვამს. რა მაქმეინებ და მოგელა დაჭრეს მეთქი რა, გიიყი არა ვარ. რა კიდე მაგას ეშობ შენ არაბული გადამიქანე. ვაიმე მე დამალევინე რამე წყალი დამალევინე. ვაიმე აი მე დედა. ჯანდაბა კაცო შენა. აი მე რა მოუვიდა კაცო აღარ იტყვით? რა მოუვიდა და რა იმაში ყველა მიესალმა მო ვიქა პარკში მიესალმა რა მიესალმუნა. ხო ფეხებთანა იქვე კიდე მონადირე ყოფილა იქა. ხო და ეკვენა რო დაინახა დააჭედა და გაარტყა ამასა. აიც და გესმის შენა კუენასა. იქ რო არა ვყოფილიყავი არა მეც დავიჯერებდი. შენ კარგ შენა ეხლა არა კაცო, მაგა იგი არ ვიძახი როგორ ზუსტად დეტალებში გახსოვს ყველაფერი კაცო, ეგრე არ არის მოგეელ. დიდი შენ კოლა რა დიდი ხო. ვაიმე ვერაფერი ვერ გავიგე რა. ვაიმე ვაიმე ვაიმე. ჯანდაბა შენა. სად წევიდი რა იცი, ა? ჯვერია თვითონ გზაკვალი. უი, დასწყევლის ღმერთი. რო ის მოვლენ ახლა მაგენი? ნაკლასევსვით ა? რავა? უი დედა, ასეთი აპირებენ მაგენ მუშაობას ნეტა მეიჯაღებიან, მუშტართან მეიჯაღებიან. გეუბნები კაცო, მეიჯაღებიან. აბა, მოხვედი უკვე? მოვედი კი, მოვედი. გამარჯობა, და მე. გაგიმარჯოს, მაგრამ. სია მზადა გვაქვს უკვე. სია თუ არ იყოს ახლა მაინც შინდლერის სია. რა აბირებთ თქვენ მუშაობას? აგია პუნქტუალურობა? აი, სტალინის დროს რომ ასე გემუშავათ, სამჯერ დახვრეტილი იქნებოდით ახლა თქვენ ორივე. სამჯერ, ერთჯერ კი არა, აა? რა აღვირებს ბო ამას, ბო? შენა თავი ვინ აგონია? აქ უფროსი მე ვარ. ო, მალადეც! უფროსი. ზარმაცი უფროსი კი? მომეცი სა მაისია, მომეცი. მარო, მიეცი სია. არ უნდა ახლა ამაზე ლაპარაკი. წევედი, მაგ ორი რაღაც აკლია, ბიჭო, 1 კილო ნიგოზი და მეორე კიდე ოხრახუში. უი, გადაგრევენ აგენ. რა იგო ვითომ რა ახლა მაგა? არა რა, უნდა მოვაშორო ეს დომენტა აქედანა რა. მაგისი უფროსობაღა მაკლია ქალო. ანგელოზივით ქმარი გაუშვი სახლიდანა და მაგას ვერ მოვაშორებ აქედანა? ანგელოზებზე ცუდი წარმოდგენა გქონია. რაო? არაფერი, კაცო, გიჟდა თუა თვითონ არ წავიდა, შენ რა გაუშვი? ხო, წავიდა, მაგრამ ხო გაუშვი? მოგელოზე რო გეთქვა, რომ ანგელოზივითაო კიდე ხო? რაო? არაფერი, კაცო, უნდა წავიდე მივხედო საქმე. კაცო, აი ეხლა მე რაც ვნახია რა. ეგა მონადირის ნასროლს არ გამსდავ. გირჩენიათ სიმართლე მითხრათ, კაცო, რაღაცა შარში არ გამხვიოთ. რასა, ქალო, რასა? ნეტე შენ რას არჩევ, მონადირი ნასროლია თუ რემბოს ნასროლია? რას ვერ ვარჩევ, ბიჭო? ვარდუასა რომ მოქონდა ხოლმე ნანადირები მწყერი, სულ აი საფანტის გაცლაში ვიყავი და სად აქ აბა საფანტი? რასო მეთქი კიდე ერთხელ გიმეორებ. ამოდენ ამ უდრექსალს საფანტი წააქცევს. ამას ჟაყანი აქვს დაცემული. ევ, ჟაკანი მინდოდა ახლა მე, ჰა? მე მაიმუნობ თქვენ რაღაცასა კაცო და გირჩევნიათ კაცო სიმართლე მითხარი. აი ეგ ეხლა ვიღაცა რომ მოვიდეს არა, ხო უნდა ვიცოდე სიმართლე რა ვთქვა და რა ტყუილი. კარგი. გეტყვი. არ გინდა მიხოს ვენაცვალი. ბიჭო, მოკლედ წითელ ქუდებთან მოგვივიდა რაღაცა პერესტრელკა გაიგე და იმათმა დასცეს ეგრე. ო. მაიცა კაცო რა წითელ ქუდებთან კი არა ისა ბარემ 7 ჯუჯა და ფიფქია. ეგრე იყო კაცო ხო? მაგრამ ეხლა რომელი უფრო გავს ნამდვილ ვერსიასა, ისა კვერნას რო დასხესთო თუ ესა? კვერნა. ხო და ეგ არის. ეგ არის კი არა ბიჭო, აი ეხლა რო ავიღებ ტაფასა და დაგერევით სულ ყველასა გაყრით აქედან. დაიცა. ხო. ხო, ეხლა დაძაბულობა იყო, მაგრამ არ გამოვაპარე იქითა და. ხო, აქა ვართ. ჩამოვალთ მე კვალა და მოგელა, თუმცა როგორ ჩამოვალ, მე ჩამოვალ მარტო. კარგი გასაგებია. რა ხდება მიხო? გაიხედეთ ეხლა აქეთა. თქვენა დარჩით აქა, გაიგე? შავალულები იყავით, რომ ქილერი არ დაგვადგეს, მე ქალაქში ცავალ და ჩამოვალ. ოიმე, მიხო. მაშინა რას ვიზამ იცი? ამასა შამოში ჩავიყვან მოგელასა. მეორე? რამე ქილერი რომ მოვიდეს ახლა და აქ ესროლოს, ხო დაიწუწება სისხლით აქაუროდ, ბარემ იქ ესროლოს. მალადეც გუდუნა შენ. იმე, მაშორეთ კაცო აქედანა რა! წაიყვანეთ შამოში, არაფერი მოსავლელი აღარა ჭირს მაგასა, ეგდოს იქა. კარგი, ხო, დაწყდადი, მიდი მე მეხმარე ბიჭო, მიდი და მიდი ჰა. ერთი პარტია ჩიხითმა სულ გავუშვი უკვე, ძალიან კარგი გამამივიდა, ხო? არ გესინჯამ შენა? კარგი, ქალო, მაამბეზდა ეს ყოველდღე ჩიხირთმა. რა სამო, ჩემი ჩიხირთმა იგეთია, რომ არ მოგბეზრდება არასოდეს. ბიჭო, ბიჭო, აი ხოშ კი ეგალა იქნებოდა ახლა. გამარჯობათ გოგოებო თქვენი. დავიშვე. ხომ არ დამაგვიანე? ვინმე? დააგვიანე, მაგრამ რა იქენი არ წასულ ხარ ჯერ, ა? უყურე ახლა მაშინ. წევე კი არ მევე, ცა უკვე მევე, მევიტანე ყველაფერი. რა მანქანა გყავს ბიჭო, ეგეთი რომ ასე დაქრიხარ. მანქანა რომ არ მყავს და ფეხით დავდივარ, მაგიზა მუშაობ თქვენთან თუ არა მე დომენტი დოლიძე საზოგადო მოღვაწეს. ეს მეკადრება, ა? წადი რა, ვინ გიჭერს აქ, არო? გაცენდი გოგოს, ე? სად ძევით? ახლა არ მევედი, ა? მე შენი ნერვები არა მაქვს რა. რა თმინდა, ო, შენი ნერვები, ნერვი არ ვართ რა, ნერვი, ა, რა, ნერვი არ გვაქვს, თავიდან ბოლომდე, აბა? ხო, კარგი, დაჯექი, რაღაცა უნდა გითხრა. სამცალიათად საჯდომად. კაი ბატონო, კაი, დავჯდები, მითხარი. გისმენ. მამისმინე. ხა. შენ იგეთი კარგი თანამშრომელი ხარ. აქაურობის თვინ მენანები. აი. შენ კახეთში უნდა გიშვა მაშ ორმაგი ანაზღაურებით, ა? მისამართს დაგიმესიჯებ. კაფესა შამო ჰქვია. ჩახვალ, მოგილაი იკითხავ და ეტყვი რომ ზიამ გამამაგზავნაო მაშ. რა არ მაგი გო მოგილასთან რა რეებს ამბობ? გაჩერდი კაცო, სწორედაც რო გამაადგება იქ მუშაობა. კახეთი? მე შორია. შენ ისე დაქრით არ გაგიჭირდება. არა, მაგის მართალია ესე. ისე კახეთში გაიღვინო აქვე რა. მწვანს მაჭუმენ მაგენი მე, ა? კი, ა? ყველაფერსაც იზამენ. წადი ახლა მიხედე საქმეს. კი, წავალ მაშინ. კი ბატონო. და როის მევიდე? აღარ მოხვიდე. აღარ მოხვიდე, არა, არა. კაი, აღარ მევიდე. კი ბატონო, ა? აი მე რა უნდა ამ გიჟს მოგელასთან, კალო, გიჟები აკლია იქაურობა, აი? მიხედავენ ერთმანეთს, რამეს მაიფიქრებენ. მა როგორ მამეშორებინა? ხო, ისე შენც კაიო ხერი ხარ, ხო იცი, კაი მოგიფიქრებია. მაგრამ ე ჩვენი კაცები მედარდებიან, კაცო, ნეტა მშვიდობით გამოჩნდებოდნენ და. მე გამოჩნდებიან, აბა, სად წავლენ? მიდი, მიხედე ეხლა საქმეებსა, მეც საქმე მაქვს აქა. ზია, როგორ საქმე? საქმიანობთან აი რაღაცეებს, აი მაგარი ხარ რა, აი როგორ მოაწყე აქაურობა, ყოჩაღ, ყოჩაღ. მე მიხო, რახან შენ გამოჩნდი? მარო იცი როგორ ნერვიულობს? მარო! რა ნერვიულობს? მოდი ნახე ვინ მოვიდა, გოგო. ფეი. აი მე, მიხო, ცოცხალი ხარ ბიჭო, გედაცამე. აი, ქარო, რა იყო, რო მე ცალქალამანიძე შეგასავი ჩამომახტი. სიცხვილია ხალხი აქ, კაცო. აი მე, ხო ჯანმრთელადა ხარ მიხო, ჰა? ჰა ბიჭებიც ხო კარგად არიან, გინეცვალე? რა იყო რა, შენ რა იგე რამე? რა უნდა გამეგო ბიჭო? რა მოხდა რამე? არა, იო, რა უნდა მომხდარიყო, იგრე ვთქვი რა. ხო კარგადა ხართ თქვენ, ჰა? ვაიმე, მიხო, უნდა გაცინო. მიდი აბა. ერთი კაცი მივიღე მომარაგებაში, მოგელაი მაგივრათა. მე მერე? აი გიჟი გინახავს? ეგ იყო რა. თან იმდენ ლაპარაკობდა ბიჭო, აი მე თავი მამაბეზრა ერთ საათში. ავდექი და კახეთში გავუშვი შამოში, მოგელაითან. ასე უთხარი, მიდი და მოგელა იკითხე ზიამ გამომაგზავნა თქო. ხო, მაგრამ მოგელასაც შეფეხებათ უნდოდა იქ. იმე, საქმეც იმაშია, რომ არაფერში არა სჭირდება, მაგრამ ერთი კარგად უნდა ვიცინო, რო ჩავა იქა და თავს რომ ააბეზრებს და ახდის ტვინსა ლაპარაკითა წამში. მაგრამ მოგიფიქრები აი. მაგრად. გამარჯობათ. ვა, მოვიდა, მიდი გოგოებო, დაიტრიალდით. ნო, მიდი. მიდი რამე ჩიხითმა, მიდი ეხლა როგორ იყურები კაცო, მიდი მზიაო. თუ დამაწადა ნერვიულობით აი მთელი აი შიდა ქალი წნევა მაქვს გაუთხამაგებული, რა ხდება, რა გაიქ? ბიჭო. ძალიან მძიმე სიტუაციაა. მაგი დედა ვაკე. ეს ჩვენი ბოსი კი ჩალიჩობს და იმათ ბოსთან უნდა რომ მოაგვაროს, მაგრამ ჯერჯერობით არაფერი არ გამოდის, ხო? მომისმინე. ცოტა ხანი უნდა შეწვეთო. შეწვეთო. არ გამოჩნდეთო, ფრთხილად იყავით. შესაძლებელია ქილერები გამოუშვან. მაგ ქილერი და მაგათ კარგი ეგა. იმ დღესა საავადმყოფოში გადავჭით ერთხელა. მოგელაი დაადგა, დაბოდიანობდა იქა. მე რო არ მივსულიყავ დროზე, კარაოჩი ჩააკლავდა იქვე მაგას. ზაღო, ძმაო, კიდე კაი რომ მიხვედი. კიდე კაი, ეხლა ო, მაგრამ გავილიე ნერვიულობით, კაცო, გავილიე. ბიჭო, მიხო. ეხლა მე შენთან ერთად წამოვალ, ერთად ვიყოთ. ამასობაში ბოსიც დაგვირეკავს, გაიგე. ქილერი და რა იცი აი მოგელა როგორ არის მითხარი? მოგელა გადარჩა და ეგ არის მაგე დედა. დაიცა. რა ქილერებზე ლაპარაკობთ აქა? იმ კინოზე ვლაპარაკობდით. ეგ ინდური კინო რო არის, შურისძიება და კანონი. ეგ გადაუღეთ და მაგრათა თამაშობს მითხუმა ჩაკრობორტის ბალღი. პეტრე, ძალიან მაგარია, აი ძალიან, აი. ხო, ეგრეა. მარო, სადა ხარ გოგო, მოდი გაცხელდა ჩიხირთმა. ბიჭებო, ხო შეჭამთ? არა, დიდი სიამოვნებით, მაგრამ სოფელში გველოდებიან ბიჭები, ის მწვადი უნდა შევწვავ. ხო, მწვადიო, მწვადიო. წავალ ჩვენ, წავალ. ხო, წავალ. ისა, იგე წალამი თონესთან არის ბიჭო. კოლას არ შეაწვევი. არა კაცო, კოლა რა უნდა შემოწვევ. გეგაცვალო ჩემი თავი, მოდი. აბა თქვენც გოგოებო. ხო, მიდი ბიჭო, მიდი გაიცი დროზე. არა. იცოდე რომ ესენი რაღაცასა მაიმუნობენ. წამოდი ქალო, რა ყველაფერზე ეჭვიანობ შენ კიდე, წამო საქმეს მიხედე. არა. მოდი ჯიგარო, მოდი. ნუ გეშინია კაცო, მე ცემდა ხოლმე ნანულად ამტკიოდა ეგრე. მიდი და გეშინია. ხო, არ შენ რა გითხრა ნიკოლა, მე შენ ოი. დავიღალე კაცო, აღარ შემილია რა. დედა. როგორ მოგნატრებია ჩემი შავო. ო, მეცა. მოიცა? რა კაი დროს ვატარებდი? ბიჭო, მიხო რეკამს. მიხო რეკამს? ხო. ხო, მიხო. ხო, ჯიგარო. ხო, მიხო. ხო, მოდი გელოდებით კაცო. მართლა ბიჭო. რა იყო? მოიცა ხო, დაგვერხა. რა იყო ბიჭო? შეიძლება ოქილერიო აქაც მოვიდესო. ვაიმე! რა იყო ბიჭო? დედა ბიჭო, მალე მაინც მოვიდნენ ა? მიხოც გადათიცვის იმას ფიშტოს და ის ვახოც ხო? მე არ ვიცი სროლა. ვაი, ჯარში დამტაკეს, აბა. ხო. შენ იცი სროლა? ქვისა ხო? ქოგუშველის ბიჭო ახლა მე და შენ? რა ვიცი. ვაიმე ბიჭო, ვაიმე. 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 სად წახვედი კაცო? კადები ჩაკეტე შეშვებე წახლო. დამავიწყდა ბიჭო. რა გავაკეთოთ ა? ვაიმე დედა რა რა რები ჩაატყვი მძიმე იქნება მძიმე მან ჩაატყვი თავში. აა მიდი მიდი. მოვიდა. გასმინდა! აი მოდი აი დაგაგრე თუ არა ძის ა? ვაი. ეხლა შენ ნელა წყნარად ახსნით პირზე და მოგვიყვები ყველაფერს. დღე ახლა ვინ გამოგაგზავნა? მიხო და მარო. 30? ხო, კარგი. აი მე რა 30000 დოლარი თუ ლარიო, სად აიკავთ ჩემი მიხო? გაუმარჯოს, საქართველოს გაუმარჯოს, სიყვარულს გაუმარჯოს, საქმიანობას გაუმარჯოს, აბა გაუმარჯოს. მოგელ. ცოცხალი ხარ ბიჭო? ხო. სანამ შენ ჩემზე ნერვიულობ, ხო? მე ვერავინ და ვერაფერი ვერ მომკლავს, გამიგე? აბა.